რეგულაცია, რომელიც 7 თვის წინ მიიღეს, თავიდანვე გახდა პროტესტისა და ხმაურიანი აქციების საფუძველი. აპრილის თვეში საკრებულოს მიერ შემუშავებული კანონპროექტი პატრონებთან ერთად მათმა ოთხფეხა მეგობრებმაც გაპროტესტეს. ის, რომ შინაური კატებისა და ძაღლების ჩიპირება ან ტატუირება სავალდებულოა, დღემდე ბევრმა მოქალაქემ არიცის. დეტალებში არ ვარ ჩახედული, თუმცა ზოგადად კონკრეტული რაოდენობა ჯარი მის და შემდგა არის საჭირო პროცედურები, საჭირო ამის შესაძლებლობები ვარ. ევამ ძაღლი ერთი წლის წინ შეიძინა. მას ბობო რეგულარულად დაყავს ვეტექინთან და მუდმივად ზრუნავს მასზე. მიუხედავად ამისა, ინფორმირებული არც ის არის. მისთვის წარმოუდგენელია ძაღლის ალიკაპიცირნობა და კარზე გამაფრთხილებელი ნიშნის მიკვრა, რადგან მისი ძაღლი აგრესიული არ არის. No, unfortunately. სამწუხაროდ არაფერი არ ვიცი ჩიპირების შესახებ. ეს ინფორმაცია ახლა თქვენგან გავიგე და არ ვიცი რას მოვიმოქმედებ მომავალში. ორი კვირის წინ ვიყავი ექიმთან და მასაც არაფერი უთქვამს ჩემთვის. რამდენიმე დღის წინ რიყის პარკში არ შეგუშვეს იმის გამო, რომ ჩემს სახლს ალიკაპი არ ქონდა. მოსახლეობამ ისიც კი არ იცის, რომ რეგულაციების გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში კონკრეტული სანქციები ამოქმედდება. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც ადამიანები თავიანთ ოთხფეხა მეგობრებს ყველაზე ხშირად ასეირნებენ. თუმცა მათი უმრავლესობა ინფორმირებული არაა საკრებულოს მიერ შემუშავებული ახალი რეგულაციების შესახებ. მონიტორინგი სამსახურის თანამშრომლებს ნებისმიერ დროს შეუძლიათ დააჯარიმონ ის მეპატრონე, რომელიც შინაურ ცხოველს ალიკაპის გარეშე ასეირნებს. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ინფორმაციით, მათი რიცხვი, ვინც თბილისის მასშტაბით, შინაური ცხოველი დაარეგისტრირა ძალიან მცირეა. ამ ფაქტს კი სააგენტოს წარმომადგენლები მოსახლეობაში გავრცელებულ დეზინფორმაციას უკავშირებენ. ცხოველთა უფლებადამცველები კი აღნიშნავენ, რომ ჩიპირება საქართველოში მართლაც საფრთხილშემცველია. იყო ყოველ შემთხვევაში შეკითხვები, თუ რამდენად უსაფრთხოა ჩიპირება ცხოველისთვის. როდესაც საკითხი ჩაერთვნენ შესაბამის დარგის სპეციალისტები და მოსახლეობას მეწოდა მაქსიმალური ინფორმაცია, რომ ჩიპირება არის უსაფრთხო ცხოველისთვის, თვლი რომ საკმარისი იყო იმისათვის, რომ მოსახლეობას გაეგო და იმის მერე ესეთი შეკითხვები ფაქტიურად აღარ შემოსულა. ეს ჩიპირება, ეს ჩიპი სხეულში განთავსების შემდეგ ცირედი პროცენტი, მაგრამ მთელ მსოფლიოში მაინც არის დაფიქსირებული, რომ სხეული ამას არიღებს და შემდეგ მოყვება სხვა სახის პრობლემები. კანი ნეკროზდება, ან რაღაც სიმსივნეში გადადის, ან რაღაც ცირე პროცენტი არის, მაგრამ მსგავსი რაღაც არის დაფიქსირებული. თუ პატრონები რეგულაციებს გაითვალისწინებენ, ბობოსა და სხვა შინაურ ცხოველებსაც ჩიპირება მოუწევთ. მათი სახლის კარზე კი ხშირად წაიკითხავთ. ფრთხილად, ეზოში ავი ძაღლია.